საქსტატის მონაცემებით 2020 წლის იანვარში წინათვესთან შედარებით ინფლაციის დონე საქართველოში 0.7%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 6.4% შეადგინა. კერძოდ, ფასები გაიზარდა შემდეგ პროდუქტებზე: ბოსტნეული და ბაღჩეული 8.6%, რძეყველი და კვერცხი 6.1%, ზეთი და ცხიმი 4.2%, ხილი და ყურძენი 3.0%, ყავა, ჩაი და კაკაო 0.6%, ხორცი და ხორცის პროდუქტები 0.4%. ფასები მომატებულია როგორც თამბაქოს ნაწარმზე, ისე ალკოჰოლურ სასმელებზე. საქსტატის მონაცემებს სპეციალისტები აფასებენ. Იმან რომ ეკონომიკური მწყობრი კომპლექსური პოლიტიკა ჩვენ არ აქვს, ვალუტის კურსის ცვლილება იმპორტიორებზე ეს სტრესები, საბაზრო სტრესები, იმიტომ რომ სყიდულობითი უნარი რომ მცირდება, იმპორტიორი ვეღარ განსაზღვრავს რა რაოდენობით შემოიტანოს, როგორ შემოიტანოს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან დიდი სხვაობებია აი ამ ვარდნაში. ჩვენ პრაქტიკულად არ ქონია არც ერთი წელი, როცა რომელიმე წელს ამოვიზო თქვენ. უკვე ტრადიცია იქცა, რომ ყოველი წელი არის წინა წელზე უარეს. ხო ასეა რა? ყოველ წელს ღატაკდებით წლიდან წლამდე და სწორედ ამიტომ მოვიდა უკვე შედეგი, რომ თვითონ სტატისტიკის დეპარტამენტმაც კი ვეღარ დამალა, რომ საკმაოდ სოლიდური პროცენტით არის ფასები გაზრდილი. ამ პლუს მინუსებმა ერთმანეთი ვეღარ გადაფარა უკვე. და ელემენტარულად ახლა ჩემთვის ამ რამდენიმე დღის წინა ასეთი კითხვა იყო დასმენა, აი ბოსტნეულზე გლეხმა რაღატომ გააძვირა? გლეხმა იმიტომ გააძვირა თავისი პროდუქცია, რომ მართალია ის ბოსტნეული მოიყვანა რამდენიმე თვით ადრე, მაგრამ გლეხს უძვირდება მაგალითად წამლები, უძვირდება ტრანსპორტი და ბუნებრივია, რაც გავს გასაყიდი იმ ფაში უნდა ასახოს. ხო, რას ფიქრობენ მოქალაქეები საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებზე? ჩვენ გურში ცირე გამოკითხვა ჩავატარეთ. მათი თქმით, ლარის ინფლაციის ფონზე გაზრდილი ფასები საგრძნობია. საქსტატის მონაცემების მიხედვით ინფლაციის დონე წლიური არის საქართველოში 6.4%, ხოლო თვიური 0.7%. თქვენ რას ფიქრობთ, ასახავს თუ არა რეალობას საქსტატის მონაცემები? რავი, რა გითხრა შვილო, არ ვიცი ნამდვილად არა, ასახავს რა არის. ყოველდღე რო ეს სიმძვირეში მიდის, ეს ფაქტია, მაგრამ ხელფასები კიდე არ ემატება არავის. ისევ ძველებურად არის დარჩენილი ყველაფერი. მე მგონი რომ მალე ნამეტანი გაჭირვება იქნება. ესები მოგვიმართა 20 ლარი, ეხლა 20 ბერეულობამ ბიჭანონი ივლისის თვეში 250 მიხდება. კმაყოფილი ვარ. ბავშვებს 10 ლარი ქონდათ, 50 ლარი გაუხდათ. დახმარებები იზრდება თანათანობითა. ცდილობს ხალხი კეთილ საკეთილოდ და ცდილობს ეს მთავრობაი რა, ზუნავს. ფასები ძალიან ძვირი არის. სადაც წამბლები მაგალითად ძალიან ძვირი არის. აფსიაში სამი ფიფიზა 20 წამბლიდან მიიღო, 20 წამბლიდან გაიარა 100 ლარი მიჯდება და პენსია იმას უნდებოდა. გაზრებულია ყველაფერი, ჭირს ცხოვრება ყველაფერი, აიცი რა უნდა. ძირითადად რომელ პროდუქტებზეა ფასი მომატებული? სურსათზე ძალიან არის მომატებული. წამოხალ რაღაცა სიყიდი ვითომ, მაგრამ ვერაფერს ვერ იყიდი 100 ლარში. კი, ძალიან არის კა. მაგალითად თუ წინა თვესთან არის შედარები, თუ შარშანდელთან, აი როგორ შედარებას გააკეთე? შარშანდელთან ხო ნუღარი თქვი, ძალიან არის და რა თქმა უნდა წინა თვესთანაც. კი, 80% ძალიან სომართალი, 80%, 100% ახლა 100%, იმორა. და მე ძალიან ახლა აქტორები მაინც დაუჯერო, რა ვიცი. მომატებულია შულო ძალიან ბევრი. ადრე როგორც ყიდულობით ინფასებში არაფერი აღარ არის და განა რა უნდა იმუშაო ადამიანმა, რომ პრესპული გააკეთო და მთელი დღეებზე ვარ ქათლასაც ფერვა ვერ ვაკეთებ. დაკნება ვერ მინაფიქროს. სუპერებმა მომატებულია. შეგახსენებთ, რომ 2020 წლის იანვრის თვეში საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე საქართველოში 0.7%, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 6.4% შეადგინა.